არის ბულერი რა. მაგას ეხა ერთი გოგო იძახის შეყვარებული ვარო მეო ჩოშორისო და მაგი იცნობს მგონი მაგას. და შევეცი და მისი ოჯახი მოვტყავ. აი ოჯახი აღარ დაგინო, მომისმინე, მაგი იძახის ეხა რომელ ქალსაც ჩოჩორი უყვარს, მისი მოვტყნათ ჩვენ მის გოგო ჯერ. მე ვერ მოვტყნავ მაგ გოგოს, მე ბრიტანეთში ვცხოვრობ, მაგრამ ეგ გოგო საქართველოშია და იძახის თათია ქვია სახელად, თათია, გაიგე და ჩემი შეყვარებული არისო, ისაო, ნაცვამი ჩოჩორიო. გამაგებიეთ სადაა მე მოვტყნავ ბიჭო. მე იმას ვიზამთ, რა ქვია მაგას, აი თუ ვინმე შეიძლება აქაც გვისმენდეს ეხლა რა. ის დედა შევეცი. ყველა მიცის რომ ეგ ანუ შენ გიმალავდნენ რომ მაგი შეყვარებული იყო მაგისი რომ შენ არ მოგეტყნა მერე მაგიტო გიმალავდნენ მაგ გოგოს რა და არ იცი ეგ რაებს აკეთებდა სამი წელიწადია დამდევს და რაები დადოდა რაებს მიკეთებდა მაგის დედა სულ ცილის წამებები მაგას მოუტყან გამზრდელი მე. ხო და მე გაგაცნობ მაგის შეყვარებულს, სხვათა შორის კაი გოგოა და შეიძლება მოგწეროს მაგან შენ, გაგაცნობ მაგის შეყვარებულს რა. მისი დედა მოვტყან, ვისაც ჩოჩორი უყვარს, მის ის მოწამლულია, იმას მოუტყან. ეგ ჯობია მოვკლათ საერთოდ. ხო, დანაშაული ვენდობი მაგენს? ა? არ ვენდობი მე ჩოჩორის ხალხს არავის. არა, არც უნდა ენდო, შეიძლება აქაც ბევრი გიცინოდეს, მაგრამ ჩოჩორის იგი იქნება ბოტები, ეხა ბოტები ყავს უფრო მეტი ხალხი, არავინ არ აყავს. მოდი ბოლო-ბოლო ეხლა მე გეტყვით თქვენ, რომ უკეთესი არის თვითონ ჩოჩორი უნდა დავიჭიროთ და მოვტყნა და მოვკლა და დავწვათ ბოლო-ბოლო. რავი, დედა მოუტყნათ, ბაზარი არა არის. ამას უნდა გაერთიანება. მე არაფერი არ ვიცი ამ ტელეფონის არა რა უნდა გავაკეთო ძმაო და თუ თქვენ სად არის მისამართს თუ გაიგებ და ვინ არის, დედას მოუტყნავ მე თვითონ. მე მაგალითად თუ მაგ ადამიანს ვიპოვით და რაღაცა მე უფრო გამიხარდება, ვიდრე შენ მაგი მოკლა და გალახა, აი იმ სუგრილას უნდა მოატყნევინო მაგი რა, იმის ყლე უნდა დააკავო ხელში. მე რას გავაკეთებ, იცი? გამოვიბავ უნაგირზე და დედას მოუტყნავ, დავხევ სულ ნაწილ-ნაწილ, არ გინახია მოღალატეებს, რომ გამოიბავენ ცხენის უნაგირზე და ხვევენ ვაჟკაცები. ეგ დამაჭერიე და გამოვიბავ უნაგირზე, ძმაო. თქვენ გაიგეთ სად არის და მე ისეთი ხალხი მყავს და მთელი არ გეტყვით ეხლა იმხელა სახელმწიფოები და იმხელა ისა მომწერეს რომ ერთი ქართული კლასელია ჩემი.